რადგან გაყრაზე და კავშირზეა საუბარი, სამი ამოვირჩიოთ. ერთი არის 1783 წლის 23 ივლისი, ანუ გეორგიევსკის ტრაქტატის დადების თარიღი. მეორე 1918 წლის 26 მაისი, საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი, გამოცხადება და მესამე 1991 წლის 9 აპრილი, ანუ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტის გამოცხადება. ისტორიას და თარიღებს აქვს საკმაოდ უცნაური ურთიერთდამოკიდებულება. ძალიან ძნელი საქმეა თარიღი ქნის ისტორიას თუ ისტორია ქნის თარიღებს. ამაში თუ კი 1783 წელს რაღაც მოხდა და ეს ჩვენ დღეს გვახსოვს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს მოვლენა 1783 წელს ისეთივე მნიშვნელობისა იყო, როგორც დღესაა. და მეორე მხრივ, ჩვენი დღევანდელი აღქმა იმ თარიღის ხშირად განპირობებულია იმით, რა მოხდა ამ თარიღის შემდეგ და რა უშუალოდ იმით, რა მოხდა ამ კონკრეტულ წელიწადს და რა ეწერა იმ კონკრეტულ დოკუმენტში, რომელიც ამ წელიწადს რუსეთის მონარქებმა მიიღეს და ხელი მოაწერეს. განსაკუთრებით საინტერესოა ალბათ ერთმანეთს შეუპირისპიროთ 1783 და 1991 წლები. ბუნებრივია, ჩვენთვის 91 წლის შემდგომი აღქმა რუსეთისა და 1783 წლის ტრაქტატისა დიდწილად არის განპირობებული იმით, თუ როგორ ხედავდით ჩვენ 91 წელს იმ ტრაქტატს და მის მნიშვნელობას. ჩვენს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტში ასეთი რაღაცა წერია: ფარული ომი საქართველოს წინააღმდეგ დღესაც გრძელდება. მისი მიზანია დააბრკოლოს საქართველოს სწრაფვა თავისუფლებისა და დემოკრატიისაგან. ეს არის ის კონტექსტი, რომელიც ცოტა კონსპირაციულადაც ჟღერს, ხო, ფარული ომი საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც განსაზღვრავს მაშინდელი პოლიტიკური ელიტის და ჩვენი ახალი სახელმწიფოს, ახალი რესპუბლიკის დამოუკიდებლობას იმისადმი, თუ რას წარმოადგენთ რუსთან კავშირი თავისი არსით. ცოტა უფრო დეტალებში რომ წავიდეთ, ესეთი ფაბულა, ესეთი დისკურსია, პირველი ხაზები, პირველი წინადადებები ჩვენი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტზე ასეთ რამეს ამბობს. საქართველოს სახელმწიფოებრიობა, რომელიც საუკუნეთა სიღრმეში იღებს სათავეს, ქართველმა ერმა მე-19 საუკუნეში დაკარგა რუსეთის მიერ საქართველოს ანექსიისა და სახელმწიფოებრიობის გაუქმების შედეგად. ქართველი ხალხი არასოდეს შეგუებია თავისუფლების დაკარგვას. 1918 წლის 26 მაისს დამოუკიდებლობის აქტის გამოცხადებით აღდგა საქართველოს გაუქმებული სახელმწიფოებრიობა. ანუ ამ პირველი წინადადებითვე საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი ერთმანეთს აბამს ამ სამ თარიღს: საქართველოს სახელმწიფოებრიობის გაუქმებას, 1918 წელს მის აღდგენას და 1991 წელს მის ხელმა აღდგენას, სწორედ 1918 წლის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე. ამ პრიზმაში თუ შევხედავთ, საქართველოსათვის გეორგიევსკის ტრაქტატი თავისი არსით არის დამოუკიდებლობის დაკარგვის აქტი. ყოველ შემთხვევაში მისი შემდგომი მოვლენებია ასეთი. მაგრამ იყო კი ეს აქტი დამოუკიდებლობის დაკარგვის აქტი, აქტად ახმული 1783 წელს გინ საქართველოში და გინ რუსეთში. ეს ჩემთვის ძალიან საინტერესო საკითხია და მე მგონი ისტორიოგრაფიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. მე ამ კითხვაზე პასუხი არ მაქვს, ასე ვთქვათ, ღია საკითხია ეს ამ ჩვენი ახალი ინიციატივისთვის, რომელიც რუსეთ საქართველოს ისტორიის შესწავლას ითხოვს და ისახავს მიზნად და მნიშვნელოვანია რა, იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი და გინ 1991 წლის დროინდელი აღქმისაგან დამოუკიდებლად შევეცადოთ განსაზღვროთ ის, თუ რა იყო 1783 წლის მოვლენა. ამ წელს სოფლიოში სხვა რაღაცები ხდება. საქართველოს ისტორიოგრაფიას ეს ტენდენცია აქვს, რომ სამყარო ჩვენს გარშემო ტრიალებს და ბუნებრივია, რომ ეს ასე არ იყო. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მოხდა 1783 წელს. 1783 წელს რუსებმა აიღეს ყირიმი. ხო. ეს
მოვლენა თავისი არსით ну глобалური თუ არა ევროპული თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანი მოვლენა იყო და ჩაჯდა მთელი მოვლენების ჯაჭვში რომელიც 7 წლიანი ომიდან დაიწყო შემდეგ საფრანგეთის რევოლუციის პერიოდი გამოიარა და უკვე მოგვიყვანა ყველანი ერთად თუ მოგვათრია მოვლენებიდან გამომდინარე უკვე პირველ მსოფლიო ომამდე და ევროპულ კონტინენტზე იმპერიების დაცემა ერთად რა მოხდა? ფიცლიანი ომი თქვა არ მიხსენებია. შეგახსენებთ 1756 წელს დაიწყო ფიცლიანი ომი და 1763 წელს დასრულდა. ევროპის ზოგი ამბობს მართლაც პირველი სოფლიო ომი, რომელიც მაშინდელ ყველა დიდ ევროპულ სახელმწიფოს მოედო და საკმარისად დაასუსტა ყველა საკვანძო მოწამაში, დაწყებული საფრანგეთით, ავსტრია, ბრიტანეთი, პრუსია ამ ბრძოლაში იყვნენ ჩართული და მისი დასრულების შედეგად შეიქმნა ის სისტემა, რომელსაც ერების კონცერტს უძახიან ხოლმე და რომელშიც რუსეთი ერთ-ერთი აქტიური მოთამაშე გახდა. მოთამაშე გახდა იმდენად, რამდენადაც გამოთავისუფლდა, ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკური ველი იმისთვის, რომ რუსეთს გაფართოებისკენ დაეჭირა თვალი. როცა 1783 წელს რუსეთმა ყირიმი აიღო, ეს იყო ფაქტიურად იმის გამოაშკარავება, რომ ოსმალეთის იმპერიას არ გააჩნდა იმის შესაძლებლობა, რომ რეალურად თანავარ დონეზე ყოფილიყო ჩართული ევროპულ შეჯიბრში. ეს დეფექტი ოსმალეთის იმპერიისა ჯერ კიდევ უფრო ადრე გამოვლინდა. 1774 წელს დაიდო ქუჩუ-კაინარჯის ზავი, რომელთაც ოსმალეთმა დათმო თავისი ტერიტორიების ნაწილი და რუსეთის სასარგებლოდ. და სწორედ ამით დგება ევროპის დღის წესრიგში ეგრეთ წოდებული აღმოსავლეთის საკითხი. აღმოსავლეთის საკითხი გულისხმობდა ზუსტად იმას, თუ როგორ უნდა გადანაწილდეს ოსმალეთის ტერიტორიული და კოლონიური ფლობელობები ევროპის დიდ სახელმწიფოთა შორის. და ამ ამბავში რუსეთს ჰქონდა გადამწყვეტი უპირატესობა, რომელიც ზუსტად დადასტურდა ყირიმის აღებით და უკვე 1783 წლიდან და 1787 წელს რუსეთ-თურქეთის ომის შედეგად რუსეთმა შემოიმტკიცა შავი ზღვის ჩრდილოეთი სანაპირო და რეალურად იქცა ევროპულ კონკურენტად თურქული პროცენტ ოსმალური მემკვიდრეობისთვის ბრძოლაში. სწორედ ამ კონტექსტში ზის საქართველოს გეორგიევსკის ტრაქტატის თემა. ასე თუ შევხედავთ, იქიდან გამომდინარე, რა ვითარებაში იყო საქართველო თურქეთთან და სპარსეთთან მიმართებაში მაშინ, ის სირთულეები, რომლებიც დაკურსმაცებულ საქართველოს სამეფოს გააჩნდა, რა თვალით შევხედავდით ჩვენ იმის ცოდნის გარეშე, რომელიც უკვე ამ პერიოდის შემდეგ გვაქვს, რუსეთს როგორც გეოპოლიტიკურ აქტორს, რომელიც ჩვენს უშუალო სამეზობლოში გამოჩნდა. ჩემთვის არ არის წარმოუდგენელი, რომ ეს ყოფილიყო იმედის თვალით შეხედვა, იმიტომ რომ დიდხნიანი პაუზის შემდეგ ჩვენს უშუალო სამეზობლოში ჩნდება ორი რამ. პირველი, ქრისტიანული სახელმწიფო, როგორც ერთ-ერთი აქტიური და შეიძლება ითქვას აღმავალი პოლიტიკური ძალა სამხედრო სტრატეგიული თვალსაზრისით და მეორე ძალა, რომელიც ევროპულ სახელმწიფოთა კონცერტშია ჩართული, ანუ მონაწილეობს საერთო ევროპული პროცესების განვითარებაში. ამ თვალსაზრისით თუ შევხედავთ რუსეთთან კავშირის თემა, შეიძლება განვიხილოთ როგორც ალიანსი, შეიძლება განვიხილოთ როგორც კავშირი სტრატეგიული თვალსაზრისით მომგებიან პარტნიორ. ახლა ბუნებრივია ამ ნარატივს სხვადასხვანაირად შეგვიძლია მიუდგეთ, ხო? და მოდი დავფიქრდეთ არა ისე თუ იმაზე არა რა იყო, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ზუსტად რა იყო, ბევრი ფაქტორები ერთმანეთზე გადამოდი. არამედ როგორ აღვიქვამთ ამ მოვლენას, ხო? დიდი ხანია გულს ერეკლესი გადმწყვეტია დედი ქართლისაო, ხო? ესეთი თვალითაც შევხედეთ მე უკვე 19 საუკუნეში ამას ის რუსული დისკურსი, რომელიც უფრო ესეთი იმპერიული ხასიათისაა და
расчела Грузия за грани дружеских штыков, эс уже тидан данахули мовлена, ану сакартвелос гадарчена эртморцуне дзмис мир. Майрам, реалура дра ихо сакартвелос хан кавширис гадамцвети фактори русетисатвис, гарда территориули анексиис. Memgoni, ramdeni imi ragatsa tamashos. Ak roles da ari seti faktorebi, romelzets chven khshirad aktivurat qurotvebas ar vamakhvilebts da ege amas damatebiti kvleva jirdebodes. Tsaroebtan mushaoba, romelits abat tkveni akhlandeli studentebis sakme ikneba. Kerzot. Ruseti tavisi ukanastneli khanebis im droisatvis gapartoebebit sakutar tavs aqalibebs da sakutari tavsvis akhmas იწებს როგორც იმპერია. იმპერიის დამახასიათებელი თვისება სამეფოების გაერთიანება საკუთარ თავში. ის რომ იყო იმპერია, უნდა იყო მეფეც მეფე, ასე ვთქვა, ო იმპერატორი. ამიტომ გარკვეულწილად, რადგან სიმბოლიზმს ძალიან სერიოზული მნიშვნელობა აქვს, ამ საქმეში ქართული გვირგვინის, ქრისტიანული გვირგვინის, ძველი გვირგვინის შეერთება რუსეთის გვირგვინისათვის არის ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლური აქტი, რომელიც ალბათ მაშინდელი სამეფო კარისათვის, იქაურისთვის მნიშვნელოვანი მოვლენაა. მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, სტრატეგიულად და გეოსტრატეგიულად თუ შევხედავთ, რუსეთს უკვე დაბევებული აქვს შავის ჩრდილო, მიღებული აქვს სავაჭრო პრივილეგიები ოსმალეთთან, რომელიც რუსეთს აქცევს შურის საგნად დასავლეთ ევროპაში, მაგალითად პერაში, კონსტანტინოპოლში რუსეთმა დაარსა მართლმადიდებლური ეკლესია და თურქეთმა ოსმალეთმა ვალდებულება აიღო, რომ ამ ეკლესიის მსახურთა დაცვაო რუსეთის სახელმწიფოს მოვალეობა და ამ ეკლესიის მსახურთა განსაზღვრებას რუსეთი ძალიან ფართოდ აკეთებს. ფაქტურად რუსეთის იმპერიის ყველა ქვეშემდგომს თვლის კონსტანტინოპოლის პერას ეკლესიის ქვეშემდგომად და მათ დაცვაზე აცხადებს პრეტენზიას. არსებობს სავაჭრო პრივილეგიები, რომლებიც რუსეთს აქვს და სხვა ევროპულ ქვეყნებს არ აქვს, ამიტომ ისინი ცდილობენ მიიღონ მსგავსივე პრეფერენციები. რუსეთის გენერალური შტაბი უკვე სერიოზულად იწყებს ფიქრს იმის შესახებ, რომ კონსტანტინოპოლი აიღოს. ეს გეგმები გაგრძელდება და გაგრძელდება ფაქტურად რომანოვების იმპერიის დაცემამდე. რეალური სამხედრო გეგმების მომზადება იმისთვის, რომ რუსეთმა კონსტანტინოპოლი აიღოს. ასეთი ამბიციების მქონე პარტნიორი სკოლა არ ამგონია, რომ ქართული სამეფო ოჯახისთვის იქნებოდა თუ თავად აზნაურობისთვის მიუღებელი რამ ყოფილი. არა ერთხელ მომხდარა, რომ ასეთ პარტნიორებთან ჩვენ კავშირები გაგვიბია. ისიც არ უნდა დავაწყოთ, რომ 1783 წლის გიორგიევსკის ტრაქტატის დადების მიზეზი ეს ის საბაბი, ასე ვთქვათ, არა მარტო ის იყო, რომ ჩვენ ძალიან ცუდ დღეში ჩავარდით შემოსევების გამო, არამედ ისიც, რომ ამ შემოსევების ერთ-ერთი მიზეზი ისიც იყო, რომ ერეკლე მეორე რეგულარულად ცვლიდა ალიანსებს, ანუ ხან სპარსელებთან დებდა მომგებიან ტაქტიკურ ალიანსებს, ხან რუსებთან და ცდილობდა ამგვარი თამაშით, ასე ვთქვათ, ბალანსირების პოლიტიკის პირველი ვერსია განეკუთვნა საქართველოს სამთავრობოს პოლიტიკური პოზიცია. 1783 წლის ტრაქტატის ნაირი ალიანსები ჩვენ სპარსელთანაც დაგვიდია. ამის რუსეთთან დადების ამოცანა რუსეთის მხრიდან ის იყო, რომ დაებევებინა საქართველოს სამეფოს პარტნიორობა იმ ბრძოლაში, რომელსაც ისინი მაშინ ჩვენს რეგიონში აწარმოებდნენ. აქ ერთი თავი დავხუროთ. ანუ ჩვენი კავშირი და დავხუროთ ასეთი სავარაუდო დასკვნით, რომ ჩვენი კავშირი რუსეთთან 1783 წელს შეიძლება ორმხრივ ინტერესებში ყოფილიყო. ბუნებრივია, კავშირი არათანაბარია, ბუნებრივია ამ კავშირის ხეირის მიღება პირველ რიგში რუსეთის სამეფო ტახტს აწყობს. მაგრამ საქართველოს სამეფო ტახტსაც რომ აწყობს, ეს გიორგიევსკის ტრაქტატის შინაარსიდანაც ჩანს, რადგან საუბარია ქართული მიწების, ქართული სამთავროების ერთი გვირგვინის ქვეშ გაერთიანებაში და საიდუმლო
ნაწილების და დანართებიც აქვს იმერეთის სამეფოსთან, იმერეთის სამეფოს შემდგომ შემოერთებასთან დაკავშირებით. ანუ ობიექტურად საქართველოს სამეფო ტახტი ცდილობს ამ კავშირის გავლით არამხოლოდ დაიცვას საქართველოს საგარეო საფრთხისაგან, არამედ შინაგანი ერთიანობა შეზდინოს უკვე დაშლილ ქვეყანას. და აქ დავსვათ წერტილ მძიმე. 1783 წელი, კავშირი. შემდეგ ბევრი რაღაცები ხდება და ზუსტად ეს ბევრი რაღაცებია ის, რაც ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს და ჩვენს ისტორიის ციგნებშიც აქტიურად ვწავლობთ. აქ რა თქმა უნდა საუბარია ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმებაზე, საუბარია საქართველოს სამეფოს გაუქმებაზე და საქართველოს სამეფო ოჯახის და არისტოკრატიის ინტეგრირებაზე რუსეთის სისტემაში, ის რასაც ჩვენ 90-იანი წლებიდან ზუსტად ისე მოიხსენიებთ, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტია ნათქვამი, ანუ ოკუპაციად და ფაქტობრივ ანექსიად. ოღონ ეს რა თქმა უნდა უფრო გვიანდელი ინტერპრეტაცია. ძალიან რთულია იმის განსაზღვრა, სხვადასხვა რთული რა. დიდი სამუშაოა იმის განსაზღვრა სხვადასხვა პერიოდსა და ეპოქაში რამდენად და რანაირად იცვლებოდა ეს ნარატიული ხაზი რუსეთთან ალიანსის, რუსეთთან კავშირის ინტერპრეტაციასთან დაკავშირებით. და სწორედ ის მეორე თარიღი, რომელიც ჩვენ ახლა ვახსენეთ, ანუ 1918 წლის 26 მაისი, ალბათ საშუალებას გვაძლევს სხვა კუთხით შევხედოთ 1783 და 91-ისგან განსხვავებული კუთხით შევხედოთ იმას, თუ რას წარმოადგენდა საქართველოსთვის რუსეთთან კავშირი უკვე მეოცე საუკუნეში ჩვენი დამოუკიდებლობის აღდგენის პერიოდში.